საქართველოში დაითვალეს ყველაზე პოპულარული სახელები. ის რასაც 2025 წელს არქმევდნენ შვილებს მშობლები. გამარჯვებული გახდა ალექსანდრე, 691 ბიჭი. ცოტა ნაკლები გიორგი, 668. თომა 589. 584 ლუკა და 559 დემეტრე. გოგონებში პირველია ნიცა, 640. 527 მართა და 489 თაია. 472 მარიამი და 459 ევა. ალექსანდრეს, გიორგისა და მარიამს თუ არ ჩავთვლით, შეგვიძლია სრული დარწმუნებით ალბათ ვამტკიცოთ, რომ ქვეყანაში ბებია ბაბუის სახელს აღარავის აღარ არქმევენ. რთულად წარმომიდგენია თაია ან ნიცა ბებია, ან ლუკა პაპა. ეს როგორც გითხარით 2025 წლის სია იყო. საერთო ჯამში კი პირველ ადგილზე ისევ გიორგია, მერე ისევ დავითი, ალექსანდრე, ლუკა და ნიკოლოზ. ქალის სახელებში ნინო, მარიამ, ანა, მარიამი. ბოლოში ი და თამარ. ცალკე კიდევ არის თამარი. ოღონდ ესენი რეესტრისთვის სხვადასხვაა. ახლა გვარები. ამ მომენტში საქართველოს 30190 მოქალაქე ატარებს ბერიძის გვარს. 19273 არის კაპანაძე, 18330 გელაშვილი. მერე არიან მაისურაძეები, მამედოვები და გიორგაძეები. და იარონ, იარონ, იარონ. ამინ. რაც დავბიდით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. კი არ მაშინ გადაცემები არა.